შტაცხი გამოიწერეთ. ჯო. გამოიწერეთ ჰიტა. ის შეწე სიმღერებს და მას აქცევს ჰიტა. გამარჯობა, მე ჰიტა ვარ და მე 160 IQ მაქვს. როგორც იცით, მე ვლოგებს არ ვიღებ. ჩემი იუთუბერული სტილი არის ვზივარასა ერთ ოთახში და ვიღებ რაღაც ვიდეოებს. მაგრამ ამ რამდენიმე დღის წინათ აღმოჩნდა ისეთ ადგილას, რომ იუთუბერ ადამიანს აუცილებლად უნდა გადამეღო რაღაც. სადე ვლოგის გადაღება. მეთქი მონტაჟის დროს რომ ნახავ, თუ რამე გამოვიდა, დავდებთქო. რაც ნახე, ასეთი ვლოგი არცად არ მინახავს. იმიტომ რომ მე თვითონ არ ჩანვარ ჩემს ვლოგში. მაგრამ იგრძნობა რომ აშკარად მე ვარ. First person კამერა წააგავს, მაგრამ არც ეგ არის. რაღაცა უცნაურია. თუმცა გამისტოდა. ახლა გაჩვენებთ და ნახოთ თუ თქვენს გაგისტორდებათ. აქ ნახავთ ბევრ YouTubers, TikTokers, content creators, ყველა სხვადასხვა პლატფორმიდან და ეს აღამო მოაწყო რეფორმერმა. რისთვისაც დიდი მადლობა მათ. ზოგადად კარგია, როდესაც კონტენტ კრეატორები ერთმანეთს ვეხმარებით. ჩანვართ ერთმანეთის ვიდეოებში, გვაქვს მეტი კოლაბორაცია. იმიტომ რომ ამ სფეროში არ არსებობს კონკურენცია. რაც მეტი ადამიანი გააკეთებს იმ კონტენტს, რომელსაც თქვენ აკეთებთ, ეს თქვენთვისვე უკეთესი იქნება. აი მაგალითად გიორგი სარიშვილი თუ იღებს მანქანებზე ვიდეოს, კიდევ 80 ადამიანმა რომ დაიწყოს მანქანებზე გადაღება, ეს 20-ვესთვის მომგებიანი იქნება. სარიშვილისთვისაც. და მისი კონკურენტები კი არ იქნებიან, არამედ დაეხმარებიან კიდევ უფრო გაზრდაში. ამის საუკეთესო მაგალითია ასევე TikTok ტრენდები. ერთი და იგივე მოძრაობას მილიონობით ადამიანი იღებს ხოლმე და ყველას ძალიან ბევრი ნახავს. და ისინი კონკურენტები კი არ არიან, არამედ ერთმანეთს ზრდიან. მარტო ერთი ადამიანი რომ ცეკვავდეს რაღაცას, ერთ ადამიანად დარჩება და მორჩა. მაგრამ კიდევ მილიონობით ადამიანი რომ იღებს იგივე მოძრაობას, ეს უკვე მთელ მსოფლიოში ვირუსული ხდება. მოკლედ ამ იდეას ეწუნებოდა რეფორმერის მიერ ჩატარებული ეს საღამო. როგორც გითხარით, მე გამისტორდა ჩემი უცნაური ვიდეო. და თქვენც თუ გაგისტორდებათ, და ლაიქით. ვიდეოში ვისაც დაინახავთ, ყველას ლინკი ვიდეოს აღწერაში იქნება. გამარჯობა თამარ. გამარჯობა თორნიკე. ლოძი გამარჯობა. კარგად შეგვიგორა ხარ? გამარჯობა ელენე. შენ უფრო პოზიტიური ადამიანი ხარ ვიდრე ლოძი. და subscribe-ით. აბა, დაჭერეთ SARS. იო. იმიტომ რომ ძალიან მაგარია და ძალიან მაგარი ვიდეოები აქვს და ყველაფერი მაგარია. ხო, ვიბრძანდები. Yo, give up. What's up? Where's it? კიკო ბატონო. მე ვთვლი რომ 160 ლევრია. ანუ იო. როგორ ახლა? No man, what's up? როგორ ძანდებით ბატონო? ძალიან კარგად, ზღონდა, შემცივდა პოსტა. სამთარი. არა, სამბანკარებული მაგ დალეული ზოდა მოხოდელი ვარ. 2000 იგი არა. უკან ბეჭეზე გძნობ რაღაცა მოძრაობებს. ან ეგრო TikToker-ების და პატოს კოლაბორაცია. იო. პატო. მე რო გატიკტოკ. შენ TikTok-ზე რა გაწერია, ძმა? გიორგი ვარ პატში. TikTok-ზე. ვაძა დაკი. იცი რა თემა არის? I'm a pop star, not a doctor. იო. Cool. Cool. Са, са. ვაძა. Hey, shorty with the long text, I don't talk. Hi. Shorty with the long legs, she don't walk. ჰაი, როგორ ძანდებით? კარგად, თავად? ეს ჩემი ვარ. ჩემ ვიდეოში მოხდებით. მედია მე მოხდები ჩემ ვიდეოში. What's up? Last year I kept it on the tuck, ay. 2020. What's up, Mike? I came to fuck it up.
yeah. I want a long life. როგორ ხარ? კარგად. ცუდად ჩანვა? აი ესე, აი ესე. ვეიფრინ. პრობლემიო. მიხოთავ 55 ხარ. გამალევა გულსაც. Yo. Вы мне стамали, нет? Гомели тогда. Ага. Чеки. Чеки. Тип Элла Випой. Оза Артур. Вот он шеньери. Говорит тобой. Амден кайхавс, могуреб. Авара. არა, მაგარ ფონზე ხართ, ე? იმენა გაფონილები ვარ. აი თელ ჰორიზონტზე ანთებული რაღაცეები. და მე ის ვიქნები რა. თავა რეპერსონს პარდელიკი დაყავ ხომ. ჯერ შენ ეგრე რაღაცი ფონზე და მე ის გავდგები რა. კლიპის ქავერია. აა, მოიცა მე ის ჩავიმოხლებ. Next დავარგოთ ბენგ. გაქანებული ჰიპ-ჰოპი ძმაო, ნიუ სკოლ, დრეი რაღაცა. გაქანებული. გაქანებული ჰიპ-ჰოპი. ოი მე. ტომი ჯერი ზაღი. ტომი ჯერი ზაღს აკეთებს ჯენგო. მე ისა ვარ ვინა. მას კაპიშონი ხო. ბაბუ ფრდული და ბაბუ. ვაზა ვაზა კაროჩე მაიკი მიმტკიცებს რომ ბლად ვეიპი სიგარეტზე უკეთესია მე ვიძახი რომ ორივე ერთი სითხე სვავო რა და სვავო არა აეროზოლი ჩაკაკ ფილტრებს აეროზოლი როგორ ჩაკაკ როცა არის აბარა აი ვეიპი რა არის ცერინი პროპილენ გლიკოლი და გახსნილი საკი აეროზოლი რა არის აეროზოლი რა არის მაგარი აი ვასხავკე ანუ რა ა მე შენ პიში ის ხო რა გას არ მოწოდო what holy shit ვიღაცა ჩაჭუმბა აბა რაღაცა გაატრა რაღაცა რა როგორ მივხვდი მეორე 11-იანი ხო TikTok-ზე ვიცი რომ 1000-ს ფოლოვერი ყოფდა Instagram-ზე 1000-ზე მეტი Instagram-ზე 57 ჩემი ყალი გადმოგხსმოდეთ ხო ეს ყალი გულისხმობა ხო არის ტიტმენ ის ნასკები გაცია ბიჭო Star Wars-ის ნასკები არის ეს არის Django ეს არის Pato და მოიცე ერთხანს მოიცე შენი არა ამე ამი ჯიბე ოღონდ შენი რაღაცა მე და Django და Pato ის აგდებს აუში ოღონდ შენი Backflips გააკეთებ. როგორ? Backflips გააკეთე არი. რა სიზაო, რა სიზაო. თან. წყალში შეჩემი საას. მე ვერ გავაკეთე. ბეტო. მე მოუხენელი ადამიანი ვარ. რა უნდა ვიცოთ ჩვენ პლუსები და მინუსები და აი ზუსტად. მაგრამ თქონდეს რეალობის აღქმის. აჰა. უნარი. რა ხარ ასე ცველი? ბიჭო, იმიტომ რომ Star Wars-ის ნასკები მეცადა. რა ჩვენ ნასკებია? დაიღა. ნასკები და არ. ნასკები ძოლიოზი. Drake gwina chwen. Drake kho, so awesome gwina. Popstar. Bitches calling my phone like I'm locked up. Konkurencia. Content creator Sara Xaerto. აი, უბრალოდ, იმიტომ რომ მე სხვაგანაც უკეთებ შენ სხვაგანაც. ანუ და მეორე სეტი შეიძლება მე სეტი და იგივე რაღაცას ვაკეთებდეთ დაჟე. მაგრამ მაინც უფრო ერთმანეთს ხარ. და ეს შე რო ეხა რაღაცა გააკეთო. ეს რო ანალოგიური გავაკეთე. კიდე მე 13-ის თუ გააკეთე. შედეგი გვექნება უფრო მეტი, ვიდრე მარკოს რო გავაკეთები. ხო, დაი TikTok-ის ტრენდია ყველაზე კარგად მაგის მაგალითი. რაღაცა მოძრაობას ერთი ტიპი რო აკეთებს. კიდე მილიონობით ადამიანი მოძრაობას აკეთებს, მაგრამ ყველას ნახვა საინტერესოა რა. ერთი მარტო ტიპი რო აკეთებს და ეს არავინ არ გაარსელოს, არც იქნება საინტერესო. და უფრო მეტი ტიპი იღებს კიდე ყველას უფრო ეხმარება რა, ვინც კი გააკეთა.
ზუსტად. Თამარ, შე რა სიტყვი? რასთან დაკავშირებით? TikTok-ის ტრენდებთან დაკავშირებით. აი მაგალითად მე ზოგჯერ მგონია რომ აი ჩემი კონტენტით და slow motion კადრებით და რაღაცეებით წყინდები ხოლმე საზოგადოებას და ცდილობ რომ რაღაც ახალი გავაკეთო უფრო კარგი. მაგრამ ჯერ იდეები არ აქვს ახალი. ჯერჯერობით არ აქვს. აი რეფორმერს აი მაგალითად ძალიან კარგად შემოვიდნენ. რამდენი? ახალისებით. რამდენი? slow motion-ი, slow motion კადრი იყო, ორი მოვდიოდით და ანუ იმას კურთკა ეცვა და მე რაღაც დუბლიონკა. უცბად slow motion კადრში ვაგდებ თამ დუბლიონკას და მოვდივართ რა და ამან გააკეთა ვიდეო. აი ამან. მორჩა კონტენტი? დამცინა. ადამიანზე, ადამიანსო, აი უბრალოდ აი ამაში რამდენი ლაიქი აქვს და მოდი მეც გავაკეთებო და მეც გავაპიარდებიო რა ამით თუ რაღაცა მაგ დაგვა. აა და პიჯაკზე გავაკეთე, ხო? დაწიანიო, ვიტო. შეიძლება კადრი და რაღაცა ესეც აკეთე. შეიძლება მაინც ვერაფერი. მაინც ვერაფერი. აი ჩვენ გადაიღე და გაკეთე. და საფი გამოიწერეთ. იო. გამოიწერეთ ჰიტა. ის შეჭერ სიმღერებს და მას აქცევს ჰიტა. ხალე არ დაგასამიღო. იატო. ოპა! ხაირი შემოგიწაი და რაღაცა. ერი. ჰოლი შეთ. Ah, what the fuck? Hey! Wow! Давай, давай. Вот так, Тамар. Иди гахур. Wow! Алекс Рей გადავიდა შემდეგ ეტაპზე. ეხლა ნახავ. Toko Django Sinanade. Bang, wow. Bang. Rocky Balboa sema gaushi, ozi. Tomi Jerry zaqli Toko Sinanade. Rocky Balboa sema. Opa! YouTube-ები გვასახელებს ბენგო. ჯენგო დამაწყდა სამი კნოლი. ჩაცხობილია ძმაო. სატო არაც მეტია მეგობრებო, კოდები აქვს. სანგო მაი. ჰიტა ელე აბა რომელი მოიგებს თქვენ ოდინე მეგობრობა. მეგობრობა არ არის, გამარჯვებული და წაგებული არის აქ. ელე პატასამო. ჰიტას მეგონია IQ უკო. ჰიტას IQ უკი აქვს, მაგრამ რეაქცია არ აქვს. 160 მილიწამი დაგვიანებით აქვს რეაქცია. არა, როგორ თემა ის. მე მე IQ არ პინგია. იქ. ხო, იქ. ჰიტა. გონდი გამისავდა და უკვე და შემდეგ. იქო. Yeah, bitch, on vacation, what's the spice, what's the spice, what's the spice?
Money trees is the perfect place to shade him. That's just how I feel.